At dgezemetia Mikhail Saakashvili ekimebs ar mounakhulebiat 30 dekembris shemdeg utsnobia rogoria sakartvelos mesame prezidentis jamtelobis mdgomareoba da ra sakhis dakhmareba shcherdeba mas. Rustavis sikheshi arushoben artserti kosolomis ekimebs da arts pirad ekims Nikolos Khepshidzes. Medikosebi shishoben rom khangzrebis shimshilobisa da arasruli reabilitatsiis fonze. Mikhail Saakashvilis mdgomareoba shesadzloa kidev upro damdzimdes. Vin mividam zhardobuli prezidentis mosanakhuleblad Rustavis sikheshi. Amas Gheorghi Kuzhinadze გვეთყვის პირდაპირ ეთერში გიორგი გისმენთ. Ახლა მიხეილ სააკაშვილთან რუსთავის ნომერ მე-12 პენტენციურ დაწესებულებაში იმყოფება გიორგი მშვენიერაძე. Მან შესვლამდე მედიასთან გააკეთა კომენტარი და კვლავ ორ მთავარ პრობლემაზე ისაუბრა. Ერთი არის ის, რომ მიხეილ სააკაშვილს ამ დრომდე არ ეძლევა სრულყოფილი სამედიცინო დახმარების ჩატარების უფლება. Ეს არის, რომ არ უშვებენ მიხეილ სააკაშვილთან არც ერთი კონსილიუმის წევრს და არც პირად ექიმს ნიკა ყიფშიძეს. Უკვე მე-13 დღეა, რაც მიხეილ სააკაშვილი არ მოუნახულებია სამედიცინო სფეროს. Წარმოადგენლებს შესაბამისად ჯერჯერობით ამ დრომდე უცნობია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის უფრო ზუსტი ინფორმაცია. Რაც შეეხება მეორე პრობლემას, რომელზეც გიორგი მშვენიერაძე საუბრობს, ეს არის მიხეილ სააკაშვილისა და ადვოკატების კომუნიკაცია. Როგორც ის ამბობს, დღემდე მიხეილ სააკაშვილს არ ეძლევა სრულყოფილი კომუნიკაცია ადვოკატებთან და არის შექმნილი ხელოვნური ბარიერი, რომელსაც კოვიდ რეგულაციებით განმარტავს პენტენციური სამსახური, თუმცა ადვოკატების თქმით, ეს შეზღუდვები არ მოქმედებდა მანამდე, სანამ მიხეილ სააკაშვილი იმყოფებოდა გორის სამხედრო ჰოსპიტალში ან გორის სამხედრო ჰოსპიტალამდე საპატიმრო დაწესებულებაში. Როგორც ადვოკატები აცხადებენ, ეს ყველაფერი არის ხელოვნურად შექმნილი, იქიდან გამომდინარე, რომ მიხეილ სააკაშვილს შეუქმნან დისკომფორტი. Მას არ ეძლევა ისარგებლოს კანონით გარანტირებული უფლებით, საკუთარი ექიმის მომსახურებით და მიიღოს სამედიცინო დახმარება და ამაზე სამწუხაროდ კანონის დარღვევით დღემდე პასუხს არ უცემს საჯარო დაწესებულების ხელმძღვანელობა. Არ გვეძლევა საშუალება მიყურადების საფრთხის გარეშე პირისპირი კომუნიკაციის მასთან. როდესაც ვლაპარაკობთ არაადამიანურ დაწესებულების შემოწმობის საკითხებზე, თავისთავში გულისხმობს არამარტო გლდანის დაწესებულებაში მომხდარ ფაქტს, არამედ ეს არის განგრძობადი, რადგანაც მას დღემდე არ უტარდება ადეკვატური სამედიცინო მომსახურება, დახმარება. შესაბამისად, ეს ევროპული კონვენციის მიზნებისთვის წარმოადგენს სწორედ მესამე მუხლის, ანუ წამებსაგზავნის დარღვევას. Მოგეხსენებათ, ნინო ლომჯარიამ სახალხო დამცველის კონსილიუმს ვადა გაუხანგრძლივა 2022 წელსაც და ახლა სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრებს სრული უფლება აქვთ, რომ შევიდნენ რუსთავის ნომერ მე-12 პენტენციურ დაწესებულებაში და მოინახულონ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. ჩვენ ვესაუბრეთ სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრს, რომელიც აცხადებს, რომ სავარაუდოდ დღეს ან ხვალ მოინახულებენ მიხეილ სააკაშვილს და უფრო კარგად შეაფასებენ მის ჯანმრთელობის მდგომარეობას. რაც შეეხება სამთავრობო კონსილიუმის წევრს, მასაც ვესაუბრეთ ჩვენ, როგორც ის აცხადებს, მას კომუნიკაცია არ ქონია მიხეილ სააკაშვილთან. მას შემდეგ, რაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ეტაპირება მოხდა გორის სამხედრო ჰოსპიტალიდან რუსთავის ციხეში და თუ იმ შემთხვევაში, თუ მიხეილ სააკაშვილს არ უტარდება შესაბამისი სამედიცინო დახმარება, ეს არის ყოველთვის დაუშვებელი. ასეთია ხელისუფლების მიერ შექმნილი კონსილიუმის წევრის შეფასებაც. Ara, șila, mi-a șat sila, remita, rafatana, prezident, m-a ganshat, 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 გადამოწვევის საშუალება არ აქვს. ჩვენი კონსილიუმის ორი წარმომადგენელი იყო ომბუდსმენთან ერთად, როგორც მე ვიცი, სადღაც დეკემბრის 25-26-ში ჯერ გორში იყო და არ შეუშვეს. მას შემდეგ არ ყოფილვართ, მერე ხო გადაიყვანეს, არ ვიცი რომელთვის გადაიყვანეს, რუსთავში და არ ყოფილვართ და აი როგორც მოგწერეს ამ დღეებში ვაპირებთ. Ai trebuit să gădești ან Andres, am xval, am maximum 10 de șevide, suvara este atis comisiei să vedeți. Tu ce ai
უკვე მეცამეტე დღე არაც მიხეილ სააკაშვილთან არ უშვებენ არცერთი კონსილიუმის წევრს და არც მის პირად ეკიპს ნიკა ყიფშიძეს და სავარაუდოდ დღეს იქნება პირველი დღე მას შემდეგ რაც მიხეილ სააკაშვილი რუსთავის ციხეში იმყოფება როდესაც შევიდნენ სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრები როგორც თქვენ მოისმინეთ სახალხო დამცველის კონსილიუმის წარმომადგენლის განცხადებით სავარაუდოდ ისინი ან დღეს ან ხვალ შევლენ ქვეყნის მესამე პრეზიდენტის მოსანახულებლად.